ერთაჭი აქ უნდა ვიყოთ მობილიზირებული სულ ყველა აბსოლუტურად ვინც გასულია მამიდაშვილი ბიძაშვილი და უნდა დავანახოთ ჩვენი ძალა ვინა ვართ მესხები ვინა ვართ ახალციხელები ვინა ვართ ადიგენელები და ვინა ვართ აწმინდლები უნდა დაინახონ რომ მიხვდნენ რომ ჩვენ არ თამაშობთ და არ ლაპარაკობთ რაღაცა ისეთ რამეებს რაც გაუკეთებელი არ არის ამიტომ უნდა ვიყოთ ყველა აქ უნდა დაუდგეთ ყველა მთავრობა მათ უნდა შეხედოს და სულ ყველა უნდა შეხედოს რომ ჩვენ აქა ვართ და ჩვენ სიტყვას ვერავინ ვერ გადავა